Donald Tusk'is გამოგზავნილი წერილი, თქვენ როგორ გაიგეთ ეს წერილი, პატიმარ პოლიტიკოს ეპატიჟებიან ევროპის სახალხო პარტიის ყრილობაზე, ეს თქვენი მოკავშირე პარტია ევროპარლამენტში და ზოგადად. არა, ხო, ჩვენი მოკავშირე, მოგესალმებით, მადლობა. იბატონო, ერთ-ერთი დიდი იბატონო, მაგრამ მათ შორის თქვენი ეხას დიდი პოლიტიკური ჯგუფი ევროპარლამენტში და ნუ ყველაზე დიდი პოლიტიკური გაერთიანება ევროპაში და როდესაც და ხაზინდა გაიცოს რომ ამ პოლიტიკურ ჯგუფში შედიან ძალიან გავლენიანი პოლიტიკოსები ევროპაში და როდესაც ასეთი მოწვევა იღებს მიხეილ სააკაშვილი ადამიანი რომელიც არის იქ სადაც არ უნდა იყოს და თვეების განმავლობაში საუბრობ დაუღალავად ყველანი ერთად ადამიანი არის ტყვე მეტის ვიდრე პატიმარი. მე ფიქრობ ეს განცხადება, ეს მოწვევა ამ ყველაფერს ადასტურებს. შენი თავარი მოკავშირე ევროპის კონტინენტზე მთავარი პოლიტიკური ჯგუფი, როდესაც იმ ადამიანს პატიჟებს ერთ-ერთ მთავარ ღონისძიებაზე მონაწილეობის მისაღებად, მე ფიქრობ ეს შავით თეთრზე ადასტურებს და წერილშიც ეს არის პრაქტიკულად ამოკითხული, რომ მიხეილ სააკაშვილი ევროპისთვის თავისუფალი სამყაროსთვის არ არის პატიმარი. იგი არის პოლიტიკური უკეთეს შემთხვევაში პატიმარი და უარეს შემთხვევაში ტყვე. ეს არის და ეს და მე ფიქრობ ქართული ოცნებისთვის ეს დამატებითი საკვებია ფიქრისთვის, მე არ ვიცი გააკეთოს თუ არა მათ განცხადება ამ ყველაფრის შემდეგ, მაგრამ მათ მოუწევთ განცხადების გაკეთება, თუმცა ადვილად პროგნოზირებადია რა სიტყვიან. დონალდ ტუსკი არის ერთ-ერთი გამორჩეული პოლიტიკოსი, იყო ევროპული სტრუქტურის ხელმძღვანელი, პოლონეთის პოლიტიკური ელიტის წარმომადგენელი. გასაგებია, მას არ შეიძლება არ იცოდეს, რომ პატიმარზეა საუბარი. ეს მისი მხრიდან აღიარებაა, რომ ის არ უნდა იყოს პატიმარი. თუ ფიქრობთ, რომ ელოდება, რომ აი 31 მაისამდე შეიძლება რაღაც გაირკვეს სააკაშვილთან დაკავშირებით? მე უკანასკნელ პერიოდში ჩვენ მეგობრებთან ერთად პარტიის სხვადასხვა ლიდერებთან ერთად ხომ მქონდა შესაძლებობა სხვადასხვა ფორმატში მიმეღო მონაწილეობა საზღვარგარეთ და მინდა გითხრათ, არ გამკვირებია ამ წერილის წაკითხვის შემდეგ ის ტექსტი რა ტექსტიც იქ წერია, იმიტომ რომ ეს დამოკიდებულება არის ევროპაში. განსაკუთრებით უკრაინა რუსეთის და განსაკუთრებით უკრაინა რუსეთის ომის შემდეგ, მას შემდეგ რაც უკრაინა რუსეთი შეიჭრა უკრაინაში. დიახაც ისინი თვლიან, დიდი ნაწილი მათგანი პირდაპირ დაუფარავად თვლის, რომ მიხეილ სააკაშვილი არის იმ სახელმწიფოს, იმ სუვერენული სახელმწიფოს პირველი პრეზიდენტი ჩვენს კონტინენტზე, რომელმაც თავის თავზე ჩვენთან ერთად მიიღო დარტყმა ველური რუსული აგრესიისა 2008 წელს და პუტინის პატიმრად მიკი ბოკების გარეშე გეუბნებით, პუტინის პატიმრად არის იგი მოხსენებული დასავლურ გავლენიან პოლიტიკურ წრეებში. აი, ზოგადად არ უნდა იყოს პატიმარი თუ ომის კონტექსტს რა მნიშვნელობა აქვს? რატომ გეკითხებით? გეკითხებით, რატომ გეკითხებით? იმიტომ რომ მაგალითად პოროშენკოზე საქმის წარმოება იყო დაწყებული და აი ომის დროს, როცა თავად პოროშენკო მხარდაჭერის ტექსტებით გამოვიდა, თქვეს მათ შორის გენერალურმა პროკურორმა თქვა, რომ მასზე საქმის წარმოება არ წყდება და ომი არ აჩერებს ესეთ საქმეებს. ანუ იქ ჩვეულებრივად არის ეს პროცესი და ომის გამო მაგალითად ერთ-ერთი მთავარი ოპონენტის მიმართ სამართალ წარმოება არ შეჩერებულა ამ ეტაპამდე. ეხლა ჩემი პირადი პოზიცია და არა მხოლოდ ჩემი, ძალიან დიდი ნაწილის ქართული საზოგადოებისა, რომ მიხეილ სააკაშვილი მიუხედავად იმისა, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულია თუ არა, არ უნდა იყოს იქ სადაც არის. და ესაც ის იქნება. აუცილებლად გარდაუვალია მისი გათავისუფლება და ქვეყნის გარეთ გადაყვანა შესაბამის საავადმყოფოში, ხო, იმისათვის რომ ადამიანი არ შემოგვაკვდეს ყოველს ჩვენ ერთად. დიახ, ჩვენი მოქმედებით თუ უმოქმედობით. გასაგებია, არსებობენ ჩვენ საზოგადოებაში, დიანა მე ეს ვიცი, ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა მიზეზების გამო ფიქრობენ, რომ მიხეილ სააკაშვილი არ უნდა იყოს იქ სადაც არის. ერთნი ფიქრობენ, რომ იგი როგორც ქვეყნის მესამე პრეზიდენტი არ უნდა იყოს, არიან ადამიანები, რომლებიც თვლიან, რომ ის არ უნდა იყოს
იქ, იმიტომ რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ვთქვათ რომ თქვა კრიტიკული, არიან ადამიანები ისეთები რომლებიც ამბობენ რომ მიხეილ სააკაშვილის პატიმრობაში ყოფნა, ტყვეობაში ყოფნა პოლიტიკურ ვითარებას ძაბავს, არიან ადამიანები რომლებიც გეტყვიან რომ მაშინ როდესაც ესეთი გეოპოლიტიკური დაძაბული ვითარება შიდა ქართული პოლიტიკური რეალობა კიდევ უფრო იძაბება, როდესაც წამყვანი პოლიტიკური ფიგურა ყავშენ ციხეში გამოკეტილი, სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს, მაგრამ არსებობს ყველაზე კრიტიკულები და ყველაზე აგრესიულები ის რომ ხელისუფლებაში იყოს მისი მომხრე. მე ახლა ჩამოთვალე კატეგორიები და ალბათ კიდე გაგრძელდება ესია ახლა რომ დავხარჯოთ მეტი დრო ადამიანების ვინც მომხრეა რომ მიხეილ სააკაშვილი და არგუმენტირებულად გეუბნები რატომ არ უნდა იყოს, მაგრამ არიან ასევე ადამიანები ვინც არ უნდა იყოს, მაგრამ გასაგებია ვიცით რომ საზოგადოებაში არიან ჯგუფები ვისთანაც ჩვენ ვერასოდეს ვერ შევთანხმდებით, რატომ არის მიზეზი რომ მიხეილ სააკაშვილი არ უნდა იყოს იქ სადაც არის და რა არის მიზეზი რომ მიხეილ სააკაშვილი უნდა იყოს იქ, მაგრამ ხომ თანხმდებით ყველანი ერთად შედეგზე? ჩვენ ვერ თანხმდებით, განა ვერ უნდა შევთანხმდეთ შედეგზე, რომელიც შეიძლება დადგეს. ფატალური შედეგი მაქვს ხედველობაში, რა შეთანხმება სჭირდება საზოგადოებას იმაზე, რომ პატიმარი შეთყვე არ უნდა მოკლა, არ უნდა მოკლა ციხეში. ჩვენ ხო ბერჯერ აქედან გამომდინარე, თემა უნდა იყოს პოლიტიკური, აი პოლიტიკური დღის წესრიგის ნაწილი, პოლიტიკური კონსენსუსის თემა, რომელიც ძნელად თუ იქნება, თუ ჰუმანიტარული, სწორედ ადამიანის უფლებებიდან გამომდინარე, რომელზე უფრო მეტი შანსია. ყველაფერი რაც მიხეილ სააკაშვილთან არის დაკავშირებული, რა თქმა უნდა, თავიდან ბოლომდე ეს იქნება პოლიტიკურ პროცესში მოქცეული. თუმცა, ეხლა სახალხო დამცველის მიერ დადებულ ანგარიშს თუ დავესესხებით, იქ შავი თეთრზე წერია ასევე ექიმების მიერ რეკომენდაციების სახით, რომ მიხეილ სააკაშვილის გამოჯამრთელება ციხის პირობებში თეორიულად არის შეუძლებელი და მოუწოდებენ ხელისუფლებას, აი სწორედ რომ ჰუმანიტარული მოსაზრებებიდან და თვალსაზრისით მიუდგნენ ამ საკითხის გადაწყვეტას. ამ საკითხს ასე აყენებს სახალხო დამცველი და სხვაგვარად ეხლა ვერც დააყენებდა და ექიმები, ბუნებრივია. ეხლა საერთოდ ზოგადად როგორც უკვე ვთქვი, მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ნებისმიერი სახის პროცესი იქნება არის და იყო პოლიტიკური. აი თქვენ როგორ წარმოგიდგენეთ, იმიტომ რომ ორი მიხეილ სააკაშვილი ცით რა დიანა, ჩვენ ხშირად იბლარება ეს და ხშირად გვავიწყება და მართლაც ვინმე შეიძლება ჰგონია რომ რაღაცა პრივილეგიას ვთხოვთ ვინმე მიხეილ სააკაშვილის, თუნდაც ოდესაც ჩვენ საერთაშორისო მეგობრებს ხვდებით და ამ საკითხთან დაკავშირებით ვრჯელობთ, ხო? არა, მას რომ მიიღო ზუსტად ის შესაბამისი ადეკვატური მკურნალობა, რომელიც უნდა მიიღო ნებისმიერ რიგით პატიმარს, მიხეილ სააკაშვილი ამ მდგომარეობაში დღეს არ იქნებოდა. როდესაც ყავდა გადაყვანილი ციხის ავანტყოფოში ბოლოს გორში, ხო, ზარი შემოარტყეს და განგაში ატეხეს, რომ არ იქა მიხეილ სააკაშვილი გამოჯამრთელებულია და უკან უნდა დავაბრუნოთ ციხეშიო და ეხლა დღეს კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაშია მისი ჯანმრთელობა, ვიდრე მაშინ, როდესაც საჭიროება გახდა მისი გორის ავანტყოფოში გადაყვანა. მარტივი ლოგიკაა, ხო, აქ არ უნდა არც მომხრეობა და არც მოწინააღმდეგობა. დიანა, როდესაც ხელისუფლება მიხვდა, რომ მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა იყო კრიტიკული ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით, იგი გახდა იძულებული, რომ მიხეილ სააკაშვილი გადაიყვანა იქ, სადაც გადაიყვანეს. ყოველ შემთხვევაში ციხეში აღარ იყო, ხომ? და დღეს ხო ბევრად უფრო კრიტიკულია მისი მდგომარეობა, ამას ხო თვალს უსწორებს. დარწმუნებულები ვიყოთ, თვალს უსწორებენ, ესე საჯაროდ უბრალოდ თვალს არიდებენ რეალობას. ამიტომ გაქვთ ვინმესთან კომუნიკაცია, იცით მათი თვალის გასწორების? მე ვფიქრობ, ისინი აკვირდებიან, არათუ ფიქრობ დარწმუნებული ვარ იმ მზარდ საერთაშორისო გამოხმაურებას ჩვენი სახელმწიფოს მეგობრების მხრიდან, რომელიც უბრალოდ იქნება უწყვეტი და არ შეჩერდება მანასანა პრობლემა. მითხარით ეს გამოხმაურებები, რომელიც მათ სააკაშვილის თემასთან დაკავშირებით უკან დაახევინებს. თუნდაც დღევანდელი განცხადება ეს არ იქნება ზღვაში წვეთი. რუსკის მოწვევა ტიპის განცხადება. თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განსხვავებული პოზიცია, ხო, წინა განცხადებებისგან? არა, ის ამბობს რომ სახალხო დამცველის რეკომენდაციები, სახალხო დამცველი არის მათთვის კონსტიტუცია. ავიღოთ სახალხო, ვისთვის არის კონსტიტუცია? ნეტავ ესე იყოს რომ მათთვის იყოს კონსტიტუცია. საელჩოსთვის არა, საელჩოსთვის დიახაც და ეს ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია, როდესაც
დასკვნა არსებობს მაგიდაზე და რეკომენდაცია გაცემულია და ექიმი არ არსებობს. არ არსებობს ექიმი, სამედიცინო განათლების ერთი ადამიანი არ არსებობს ქვეყანაში, რომელიც დაგიდასტურე თუ მიხეილ სააკაშვილი არ უნდა იყოს გადაყვანილი იქ, სადაც ოჯახი ჩვენ მეგობრები. აი, ნახეთ, ორი სხვადასხვა თემაა და მინდა რომ თქვენ ახსნათ როგორ ხედავთ, იმიტომ რომ აქაც გაბლარული არ იყოს მოთხოვნა, იმიტომ რომ აქტიურობს პოლიტიკური ბირთვი, ოჯახი, ძმები, ადამიანები, რომლებსაც ვისთვისაც არ არის სულ ერთი მიხეილ სააკაშვილის ბედი, საზოგადოებისთვის აქტიური სახეები. გაიყვანონ საქართველოში, კლინიკიდან გამოიყვანონ და სადმე საქართველოში, თუ გაიყვანონ სხვაგან? ეს არის ორი სრულიად სხვადასხვა რამ, ხომ ხვდებით? იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიაზე არის შანსი შებრუნების, ქვეყნიდან როცა გავა, ეს იკარგება. ვთქვათ, შეიძლება აღარც მოხდეს დაბრუ, ანუ სხვადასხვა თემაა და შეიძლება ხელისუფლება სხვადასხვაგვარად მიუწეს. იქაც თუნდაც ახახო დამცველის ანგარიში, ხო, ექიმების მიერ დადებულში რა წერია, რომ არის რამდენიმე გამოსავალი და ერთ-ერთ გამოსავლად რა არის მოყვანილი, მოხდეს აჟელის გადავადება და ამის შემდეგ მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა საზღვარგარეთ. ეხლა ქვეყნის შიგნით მიხეილ სააკაშვილისთვის ადეკვატური არ არის უბრალოდ ჩვეულებრივი რეგულარული პაციენტი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით. ამას მე არ ვამბობ, ამას სამედიცინო საზოგადოების წარმომადგენლები კომპეტენტური, არა ჩვენი პარტიის ხარდაჭერები, არ ვიცი რომელი პარტიის ხარდაჭერები, რომ თავიანთი საქმის პროფესიონალები საუბრობენ, ხომ? უბრალოდ აქ ადგილზე არ მოიძებნება შესაბამისი ადგილი, სადაც შეიძლება მთელი ესეთი ციკლი და კასკადი აი ამ დაავადებებისა, რომელიც ვითარდება და ვითარდება და პროგრესირებს, იქნეს განკურნებული. ამის გარდა მე მახსოვს ქართული ოცნების ნომერ პირველი წუხირი, თქვენ გახსოვთ სამოქალაქო სამომწყოფოში საქართველოში, როდესაც ჯერ კიდევ დამძიმდებოდა ასე მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა, კატეგორიულ უარს აცხადებდნენ თითქოს და რაღაც ეფემერული საფრთხეების გათვალისწინებით უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. ამიტომ რჩება ერთადერთი ალტერნატივა განსაკუთრებით იმ ყველაფრის პარალელურად და ფონზე, როდესაც ღარიბაშვილმა ხო ჩვენზე კარგად იცის, ბიძინა ივანიშვილმა ხო ჩვენზე კარგად იცის, რამდენი საერთაშორისო პარტნიორი რამდენჯერ ესაუბრა ამ ვითარებასთან დაკავშირებით. ვერ იქნება ქვეყანაში. რა უნდა იცით, ჩვენ უნდა შევეჩიოთ, რომ პოლიტიკური პროცესები არის ერთი, რომელსაც ჩვენ ხედავთ, მაგრამ გადაწყვეტილებები ხშირ შემთხვევაში მნიშვნელოვან კონდიციამდე მიდის კულისებში. და ახლა შეხედეთ, დააკვირდით ბატონ ღარიბაშვილს და დარწმუნებული ვარ, მალევე ლოგიკურ დასკვნამდე შეიძლება მივიდეთ, რომ მას მოუწევს განსხვავებული პოზიციის დაფიქსირება, ისევე როგორც მას მოუწია დაფიქსირება ვარშავაში, როდესაც იყო სამეთვის თავზე სრულიად განსხვავებული პოზიცია. არაგუცფელი რომ იყო ამ სიტყვებში ადასტურებს წინა სამეთვე, მაგრამ ხომ მოუწია? და მე ვფიქრობ, ქართულ ოცნებას შეუვია არათამამდევრული განცხადებების გაკეთება, როდესაც უკვე შუბლით ეჯახება კედელს და მოკეთ მოუხდებათ მას. ეს ვითარება მათთვის არის შეუქცევადი და მხოლოდ და მხოლოდ ნორმალურ კალაპოტში შეეძლებათ მათ პროცესების დაბრუნება. მიხეილ სააკაშვილი არ იქნება იქ, სადაც არის. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მიხეილ სააკაშვილი საერთოდაც არ უნდა იყოს სადაც არის. ეს ასე არის. აი, პოროშენკო ახსენეთ, ხომ? დიახ. მართლაც სამკუთხედო სასიცოცხლო პოლიტიკური დაპირისპირება ჰქონდა ზელენსკის პოროშენკოსთან, თუ ამას მხოლოდ პოლიტიკური დაპირისპირება ეწოდებოდა ომის დაწყებამდე. იქ უკვე ჩდებოდა კითხვები, რამდენად მართლაცაჯულება იყო ობიექტური ბატონი პოროშენკოს მიმართ, ხო, და საერთაშორისო მეგობრებიც კი ამ კითხვებს უსვამდნენ. ეს არ შეწყდება ეს საქმე, თუ ასაგებია, მაგრამ ეხლა გამოუცხადა და რა განსხვავება არის დღეს იმ საფრთხეებისგან, რომელიც წინაშეც დადგა უკრაინელი ხალხი და უკრაინა როგორც სახელმწიფო, იმ საფრთხეებისგან, რომელიც წინაშეც ჩვენ ვდგავართ, ხო? აქაც ჩანს ამათი ძალიან მკვეთრი პოზიცია, რომელიც არ არის უკრაინელების ხარდასაჭერი. მიხეილ სააკაშვილი, როგორც მინიმუმ, ხო ამაზე ყველა უნდა შევთანხმდეთ, იქნებოდა ძალიან სასარგებლო ამ დაპირისპირებაში საერთაშორისო არენაზე უკრაინელების საკეთილდღეოდ.
და ეხა შენ თუ მართა მეგობარი სახელმწიფოს წარმომადგენელი ხარ და ხელისუფლებაში ხარ საქართველოში და გინდა გული და სულით დაეხმარო უკრაინას და უკრაინელებს, ამასთან დაკავშირებით ისინი შენ გესაუბრებიან და არც თუ ერთხელ და ორჯერ ესაუბრენ. სხვა კიდევ ბევრ მიზეზს რომ თავი დავანებოთ, რადგან ალბათ ნიკა ოჯახის აქტიურობა სააკაშვილის თემასთან დაკავშირებით, ეს ერთგვარი პროტესტია პარტიის მიმართ თუ აუცილებლობა, რატომ გეკითხებით? თქვენ ალბათ ხშირად მოგისმენიათ, მათ შორის ქსელში, აი თქვენი Facebook Live-ის დროს და ზოგადად, რომ რაღაცას აკლებთ და ისე არაკეთებთ. აი თქვენ ხომ არ გესმით ეს ფორმულირება ახლა ჩემგან პირველად? არ გიპასუხე, დაიწყო და სრულდება. ხო, და საინტერესოა, აი თქვენ ობიექტურად იღებთ ამ შენიშვნას თუ ფიქრობთ, რომ რაღაც უფრო მეც გთხოვენ, ვიდრე შეგიძლია? მე აბსოლუტურად ობიექტურად ვიღებ და სავსებით მისაღებია ჩემთვის, თუნდაც მიუღებელი აბსოლუტურად უსაფუძვლო კრიტიკას. მე ვაცნობიერებო ვარ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე, ჩვენ ვიცით, რომ პარტია ნაციონალური მოძრაობა არის მსხვილი ყველაზე ოპოზიციური პარტია, მომავალი სახელისუფლებო პარტია. ეხა რა წილი ექნება ხელისუფლებაში ნაციონალურ მოძრაობას, ეს ქართულმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს მომავალში. არა, რომ არიან, რა თქმა უნდა, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც უსამართლო კრიტიკა ტრადიციად ექცათ, მესმის ძალიან კარგად, იმიტომ რომ მათ სჭირდებათ, მოჭიდება სოციალური, პოლიტიკური. ეხა როდესაც მთელი საეთერო დრო დათმობილია განსაკუთრებით კრიტიკულ ტელევიზიებში ერთი და იგივე ადამიანებს და ძირითადი მათი ნარატივი მიმართულია ხელისუფლების მიმართ, შესაძლებელია თქვენ ჟურნალისტებს უბრალოდ მოგწყინდეთ ერთგვარი, ერთგვაროვანი სტუმრების მოწვევა ტელეეთერებში. ხო, თქვენ პირადად კი არ გულისხმობთ, ამიტომ იწვით ადამიანებს, რომლესაც აქტუალურობის შესაძინად სჭირდებათ, რომ ოპოზიციის შიგნით არარსებული უსაფუძვლო ბრალდებებით ისოლო, მაგრამ შეუდესაც დიდი, შეუდესაც ხარ მსხვილი და კაგ ამბიცია, რომ იყო ნაწილი ხელისუფლების. მაგალითად, ზოგი ჩარკვიანი გაკრიტიკებ, თქვენ ფიქრობთ, რომ რაღაც ტელედრამატურგიისთვის გადასახადები. ისეთ რა, მათ შორის მე, არა, მათ შორის დიახაც მე ვფიქრობ, რომ მას აქვს თავისი უფლება, რომლის რეალიზებას ახდენს წარმატებითაც არც ერთ მის, ასე ვთქვათ, პოზიციას მე არ გამოვეხმაურე და არც გამოვეხმაურები, იმიტომ რომ ჩემი მიზნები და ემოციები პარტიასთან ერთად ძალიან სწორად გათავისებული და არ მინდა უბრალოდ დრო დავხარო. არ არის თუ თქვენ იდილია გაქვთ პარტიის? არა, თქვენ ახანდეს კითხულთან მისვლა. არა, ხო, და რა შეიძლება ხარ? რა თქმა უნდა, ჯერ ერთიც თქვენ ნუ წარმოგიდგენიათ, რომ გულხელ დაკრეფილი და ვიცი ალბათ არც წარმოგიდგენიათ, გულხელ დაკრეფილია ეხა ხელისუფლება და არ ცდილობს რომ ფონი შექმნას ისეთი, რომ თითქოს ნაციონალური მოძრაობის გარშემო, ზოგადად ოპოზიციის გარშემო არის ბევრი კითხვის ნიშნები, ხო? ხელისუფლების დავალებით გაკრიტიკებენ? დაეჭვგებარებათ, რომ ბევრი არის ესეთი ადამიანი, რომელიც უამისოთაც არ მოქმედებს, ძალიან ბევრი, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა არათუ აქტიური კრიტიკოსები ვერ მას ხელისუფლებასთან. არა, ერთი წუთი, ჯანსაღი კრიტიკა მისასალმებელია და მეც გამოსულ ვარ მსგავსი პოზიციებით სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში, მაგრამ ხშირად თქვენ ახლა რასაც გულისხმობთ, ისეთი ბრალდება მესმის, რომ ეს შეუძლებელია უბრალოდ ხელისუფლების დავალების გარეშე ხორციელდებოდეს, რაც ნორმალურია, მაგრამ აზრს დავასრულებ, თუ შეიძლება. აზრს დავასრულებ, თუ შეიძლება. ნაციონალური მოძრაობა. დიახ, მადლობა ამ კითხვისთვის. ნაციონალური მოძრაობა არა თუ აკეთებს ყველაფერს, რაც არის მისი შესაძლებლობების ფარგლებში, არა დრო არ არის ახლა იმისა, რომ ვაკეთოთ ყველაფერი, რაც ჩვენ შესაძლებლობის ფარგლებში, ეს ისედაც კეთება. შევაკეთებთ ყველაფერს, რაც არის აუცილებელი. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება. ყველა წარმატება, რომ გააკეთოთ ყველაფერი, ამან რა შედეგი? ყველა წარმატება, ამას ვერ ვხედავ ჩემი პოზიციაზე. ყველა წარმატება დამოუკიდებლობის შემდეგ, რაც კი სახელმწიფოში გვინახავს, წინ გადადგული ნაბიჯის სახით. ჩვენ მიგვიღია ერის ქართველი ხალხის ნებისა და საერთაშორისო მხარდაჭერის თანხმედრაში მოსვით ამის შედეგად. ახლა ამ ყველაფერს ვადენოთ ჩვენ თვალყურს და ახლა მაინდამაინც თუ გამოვა ადამიანი და მეტყვის, რომ დიახაც, იცით, ამ ხნის განმავლობაში, შვიდი თვის განმავლობაში პუტინის ტყვე უსამართლოდ გამოკეტილი ოთხ კედელში
რომ ვერ გავათავისო, მე არ ამგონია რომ ვინმეს და ბევრ ადამიანს, ახლა ოჯახის წევრებს ნამდვილად თავთვლი, ჩემზე მეტად ზდომბოდათ, რომ ეს პრობლემა აქამდე გადაჭრილი ყოფილიყო, ყველაფერს თავი დავანებოთ მხოლოდ და მხოლოდ პრაგმატულად. Რომ ჩვენ გაცილებით სხვა ენერგია და სხვა ძალა ჰქონო და მიხეილ სააკაშვილთან ერთად ბიძინა იმანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ საბრძოლველად, მაგრამ ზოგჯერ შეიძლება შთაბეჭდება, შეიძლება მართლაც ვიღაცა დააჯერ და გონიათ რომ ციხის საკნის გასაღები მე მიდევს ჯიბეში. ასეთი გასაღების ჩემ ჯიბეში არსებობის შემთხვევაში დიდი ხნის წინ იქნებოდა ციხის კარები გახსნილი. ამიტომ მსგავსი პრეტენზიები უსამართლოდ ჩემთვის მისაღებია. Kide vurduğumda vitvalisinin vasıtı adamiyane biz, işte rahmi kusmam ve arz mı kusmam artık gitkat. Aynen adamiyane bir tuhaçoris, trend televizyonu sat sustum Robin, Romle biz, ayam gardam çuğet, etabze, burzolisa, sade çuke şua pozisya, agar arsebops, basa kavuldat, kolla peri, arsebops, or perşi motsemuli, şausa da teçin, natsis peri, rokur sasetti, agar arsebops, an xar, სიმართლის ხარეს, ანუ უკრაინელების ხარეს და ევროპელების ხარეს და თავისუფალი სოფლის ხარეს, ან მეორე ხარეს, სადაც პუტინი დგას. Და აკრიტიკებ პოლიტიკოსს, პოლიტიკოსთან ნაწილს. აკრიტიკებ პარლამენტარებს და ამ დროს პოლიტიკოსიც ხარ და პარლამენტის წევრიც ხარ. Მე მიგვის, მე მომესვენია პარლამენტის წევრები ყოლიათ ეთერში. პარლამენტში რა გვინდა საუბრომ ეგაც? Ეს აი აქ მართლა ბერჯი გამიცინია პარლამენტის წევრი გადაცემაში მოდის და პარლამენტში რა გვინდა ეს და ვინ უშლის ხელს რომ პარლამენტი და გამოვიდეს თუ ასე თulis მე რა პოზიცია მაქვს გადაწყვეტილება არ ერთი წუთი არ შეიძლება ერთობას კონსოლიდაციას მე კიდევ ერთხელ გეუბნებით რაც უფრო ადხლოს ვარ მიზანთან და რაც უფრო ახლოს ვართ მიზანთან ანუ გამარჯვებასთან გამარჯვებასთან დიანა ის გრძელი მარათონი რომელიც გრძელი აღმოჩნდა ვიდრე ჩვენ გვინდოდა და არ აღმოჩნდა სპრინტი დიახაც ფინიშის სწორამდე არის ემისული და რაც უფრო ახლოს ვიქნები მიზანთან ვით უფრო ბევრი წერი და ჩასაფრებული კი ბატონო ვისაუბროთ ბევრი წერი და ჩასაფრებული ადამიანი გამოჩნდება და აკვირდებით მომდენო 2-3 კვირის განმავლობაში მე ეს კიდევ და კიდევ მარწმუნებს ანუ მომდე კიდევ და კიდევ მარწმუნებს რომ სწორ გზას ადგას პარტია ნაციონალური მოძრაობა რომლის ხარდაჭერთა სტრუქტურა მნიშვნელოვნად შეცვლილია ჩემ და სასიხარულო და ძალიან ბევრი ახალი ადამიანი. სად არის ფინიში სწორი, როდის არის, რას ნიშნავს ფინიში სწორი და რა გზას ადგას პარტია? Კითხავთ, მაგრამ მინდა რომ ეს თემა სააკაშვილის თემას ამით გუშინ ინგა გრიგოლიას რეაქციაში იყო მამუკა ხაზარაძე სტუმრად და გრიგოლ ვაშაძე. Мамука ხაზარაძემ თქვა რომ მისი ჩამოსვა შეცდომა იყო, გრიგოლ ვაშაძემ თქვა რომ ის ნანობს რომ ჩამოვიდა და ამ კონტექსში მახსენდება თქვენი ციტატა რომ მის ადგილზე მე უკვე საქართველოში ვიქნებოდი. Რაღაც ამგვარი ფრაზებით თქვენ გარკვეულწილად პასუხისგებლობაც ხომ არ გაიზიარეთ იმაზე, რაზეც ის ნანობს. დღეს ეკა ხერხეულიძემ თქვა რომ აქ კონტექსტია მნიშვნელოვანი და ის მაგალითად ნანობს რომ ამ დროს ციხეშია და როცა უკრაინას ასე სჭირდება და მიხეილ სააკაშვილი არის ის ადამიანი, მე არ ვიცი ხა ბატონმა გრიგოლმა ანუ რა კონტექსში თქვა ისასაც თქვენ მიყვებით ხომ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ მიხეილ სააკაშვილი არ ნანობს იმას რომ იბრძვის ამ ქვეყნის მომავლისთვის. მიხეილ სააკაშვილი დიახაც ვეთანხმები ეკას, თუკი შეიძლება რამეზე ახლა ნანობდეს და მეც ვინანებდი რომ არ ვარ ეპიცენტრში ახლა იმ სოფლიო პოლიტიკური პროცესებისა, სადაც უდიდესი ხმამაღლა არის ნათქვამი არა, უდიდესი წვლილის შეტანა შეეძლო. რაც შეიძლება ხა ჩემ შეფასებას მე ძალიან კარგად მახსოვს. მე ჩემი პოზიციას დამიფიქსირებია არაერთხელ მანამდე საჯაროთაც მასთან საუბარშიც, სხვა განაერათო ფიქრობდით საწყის ეტაპზე ჩვენ სცენარს თუ როგორ უნდა მომხდარიყო ქართული პოლიტიკური პროცესების განვითარება მომდენო წლებში, მაგრამ ამ შემდეგ რაც მე მისგან მткиცე და მართლა მივიღე გზავნილი და დავწმუნდი რომ ადამიანს უბრალოდ არ შეუძლია იყოს მე-10 წლის თავზე კიდე
დევნილი ქვეყნის გარეთ ბუნებრივია მე მას აი ამ ჩემი შეფასებით ხარი დაუჭირე რა ის იმას თანიშას რომ საწყის ეტაპზე მე მქონდა ანალოგიური დამოკიდებულება მაგრამ ეხა მიხეილ სააკაშვილი თუ რამეზე ნანობს იმაზე რომ დღეს არ არის ზელენსკის გვერდით ვერ მოდის მაგალითად როტერდამში ახლა მაისის ბოლოს ვერ არის ვაშინგტონში ვერ არის ბრუსელში ვერ არის სტრასბურგში და ვერ არის უკრაინაში პირველ რიგში ამას მე დაწუნებული ამას ეტყოდა ის ქართული ოცნების რიტორიკა ალბათ მოგისმენიათ ძალიან ჰუმანიზმისგან დაცლილი ბოლო პერიოდში რასაც ვისმენთ მათ შორის სიმულაციაზე მუდმივი მაგრამ ახლა გეკითხებით სხვა კონტექსტში მათი რიტორიკა რომ ეს იყო ჩამოსვლა რაღაც წინასწარ განზრახული ფრონტის მეორე ხაზის შექმნის რომ თქვენ ხართ ომის პარტია და ისინი არიან მშვიდობის პარტია და აი მუდმივად ამაზე აგება მთელი თავისი პიარ სტრატეგიის. ეს მოქმედებს გამაჯორი სააკაშვილის გამოშვებას. საქართველოში ოპოზიცია არ აღმოჩნდა ერთადერთი ძალა, ну, სხვადასხვა პარტიებით წარმოდგენილი, რომელსაც ამ იარლიქს არტყამს სახელმწიფო პროპაგანდა თითქოს ჩვენ ვიყოთ ომის პარტია, ანუ ომის მოსულნე. ყველა პრაქტიკულად იდენტურად პუტინის რეჟიმთან დაახლოებული ხელისუფლება სხვადასხვა ქვეყნებში ანალოგიურად უპირისპირდება ოპოზიციას თავთავიანთ ქვეყნებში. აქედანაც მარტივად კეთდება დასკვნა, რომ ეს მესეჯ ბოქსები სადღაც აქ ინგოროყვას 7 ნომერში კი თბილისის ინგოროყვას 7 ნომერში კი არ იწერება დიანა. დიახაც ეს არის უნივერსალური გზავნილი, რომელიც იფქვევა რუსეთის სპეცსასახურების ეგიდით. შეიძლება არის უნივერსალური, მაგრამ რა შეიძლება ქართულ ოცნებას? ინგოროყვაზელესელი. ქართულ ოცნებას რა შეიძლება? ეხლა ჯერ რომ ჩავუყალიბდეთ, ვინ არის ქართულ ოცნება? პოლიტიკური გაერთიანებაა? დიახ, ფორმალურად კი ბატონო, დარეგისტრირებულია მარეგისტრირებულ ორგანოში, როგორც პოლიტიკური გაერთიანება, მაგრამ თავიანთი ქმედებებით, თავიანთი ნაბიჯებით, ყველაფერს წარმოადგენენ გარდა პოლიტიკური გაერთიანებისა. გარდა უფრო მეტად კრიმინალური უკეთეს შემთხვევაში გაერთიანება, ვიდრე პოლიტიკური. ეხა მათი მხრიდან განცხადებები, რომელსაც ვისმენთ, ეხა ადამიანი სერიოზული სახით ბრიფინგს როდესაც ჩაატარებს ქართული ოცნების თავმჯდომარე ბატონი კობახიძე და იტყვის, რომ ეს ევტუშენკოს რომ პუტინის მეგობრობასო აბრალებთო და აქე და გამომდინარე რომ მიკრიტიკებთ ბიძინა ივანიშვილსო, აგერ ევტუშენკოვის გარემოცვა და თავად ევტუშენკოვიცო ბაიდენის ოჯახის წევრების ბიზნეს პარტნიორები არიან. ძარღვი არ არსებობს, გაწყვეტილია. არ არსებობს მუხროჭი. ჯებირები ყველა ადამიანური პოლიტიკური საზო ყველაფერი გარღვეული აქვს. და თქვენ გიდათ მე ეცადოთ და დამარწმუნოთ, რომ კიდევ დავიტოვო შანსი იმისა, რომ ვიფიქრო, რომ ეს ხელისუფლება უბრალოდ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური მოწინააღმდეგეა და ქართული ოპოზიციის და არა ქართული ხალხის და არა ქართული სახელმწიფოს მოწინააღმდეგე. ასეთ განცხადებას შემთხვევით არაკეთებ შენ. ძალიან კადენიერი, ძალიან თავხედური განცხადებაა. მთავარ სახელმწიფო პარტნიორის სახელმწიფოს პრეზიდენტზე, როდესაც გავ განცხადებას აკეთებ, შენ ესე იგი რუბიკონი გადალახული გავს, ხო? და ადასტურებ, რომ აქვს გადალახული, ჩვენ ეს ვიცით. და ადასტურებ მე რამდენჯერ. ეს არის რა უნდა მოხდეს დიანა? და კიდევ ერთ გამოცემაში. რა უნდა მოხდეს? რაღაც წერილი ჰანტერ ბაიდენის. ხო, აი რა შეიძლება, რა დაგვარწმუნებს იმაში, რომ ბიძინა ივანიშვილი თავიდან ბოლომდე გონია ჩვენ ქართული ოპოზიციის წარმომადგენლებს გაუთავლებათ ამ ადამიანის სახელი და გვარის ხსენება აქვს სიამოვნოს ადამიანს, რომელსაც საერთოდ არაფერი ეროვნული არ გააჩნია? ანუ არა, მოცემულობა ასეთი. და ეს ადამიანი პირდაპირ არის რუსული სპეცსამსახურების კონტროლ ქვეშ და 24 თებერვლიდან მოყოლებულ ყველაფერი დღის წინათრაზე გამოვიდა. ჩემთვის ხელისუფლება, ანუ ძალიან ღიად და მკაფიოდ ამბობთ, რომ ეს ჩემთვის ეს წარმონაქმნი ქართული ოცნების სახით, რომელთაც ჯერ კიდევ ნაწილი ქართული საზოგადოებისა ვეძახით ცუდ, მაგრამ მაინც რაღაცა პოლიტიკურ გაერთიანებას არის წმინდა წყლის პრო რუსული პოლიტიკის გამტარებელი არის ადამიანი, მისი დამფუძნებელი და მთავარი სულისჩამდგმელი და გამკონტროლებელი, რომელიც აფინანსებს რუსულ პოლიტიკურ სისტემას
საქართველოში. Ამას არ საუბრობს. ერთი თალკი აღებული პოლიტიკოსი ქართული ოპოზიციის პეტიდან. ამ ყველაფერთან დაკავშირებით არის. თქვენ სიტყვაზე ხართ პასუხისმგებელი. მოდი, გრიგოლ ვაშაძე იყო ჩემთან სტუმრად, რომელზეც თქვენ ამბობდით, რომ შლანგით რეცხავსო ქართულ ოცნებასო, რომელიც ასეთ რამეს ამბობდა, რომ სანქციებს ფინანსურ შეუერთდა, სანქცირებული პროდუქცია საზღვრებზე არ გავა, ამის პირობა ხელისუფლება ამბობს ფინანსთა სამინისტრო და ამის კონტროლი არსებობს, ამბობს ის. მთავარ საერთაშორისო ორგანიზაციებში ძალიან მტკივნეულად აფიქრობდა საქართველოს შეუერთდა. Da ecit ra aris, nu ar vitsi me, ar minda. Khomi khomi tsi adamianurat mas usteps is periodi, romelits me mastan khonda urtiertoba da shemdeg inglisurat dagvemshidoba, anu ar dagvemshidoba da tsavida. Kho ingliselma aris dagvemshidobeba ar. Kho inglisurat tsasula, diakhaz nishas odesas argemshidobebian da midian, kho? Da ar minda viqon kvetri, magram pozitsias mains davafiksire. Rom veraferi ver gavige im გზავნილებისა რა ემსახურება, როდესაც ბატონი გრიგოლი ამას საუბრობს. Ну, ბატონი გრიგოლი ამბო აი, უბრალოდ გავიგე და არ მინდა ყველა მსხელი გავხსნა. გავიგე და გავიგე, ვიცი, კარგად ინფორმირებული ვარ თავიდან ბოლომდე. რომ? კარგად ინფორმირებული ვარ თავიდან ბოლომდე, რატომ უწევს ბატონ გრიგოლს ამ ყველაფერთან დაკავშირებით საუბარი. და რა შეიძლება აი საერთაშორისო ფორუმზე ქართულმა ოცნებამ, ანუ საქართველოს ხარი დაუჭირა რუსეთის გარიცხვას ამა თუ იმ ფორუმიდან, ეხა მაპატიეთ, ეხა ბავშვები ხო აღარაოთ, არა ვარ, მე აღარ თუ არ თუ თავს ბავშვი. ბატონო, არა, მინდა რომ როდესაც აბსოლუტური უმრავლესობა, აბსოლუტური უმრავლესობა, აბსოლუტური იქ ბელორუსისა და სომხეთის გარდა მხარს უჭერს რუსეთის გარიცხვას და ამას შენ ასაღებ როგორც გმირულ ნაბიჯს. Ну вин უნდა დაიჯეროს. Аба ყოფილიყო ხმახმაში, ესა დიანა. Аба ყოფილიყო 50-50-ზე და ქართული ოცნების ხმა გადამწყვეტი ყოფილიყო რასიზამ და გეტყვით რასაც იზამდა. 24 თებერვალს რაც გააკეთებო ღარიბაშუმა და მიზან მიმართულად თქვა რა დაიწყესო თავით თავს იზიანებენო მერე ხოცავენო ქართულ ეს უკრაინელ ჯარისკაცებსო არ ღირდაო ომიო ამით ისინი დაზიანდებიან მას შემდეგ რომ როდესაც რეზულტატი არა ხოთ ვინ იხუპება იქ უკრაინელი ჯარისკაცები ომობენ ვინ ომობენ ასე თქვა არა და თუ ვინმე დაზიანდება, დაზიანდება უკრაინელები და უკრაინა. კოჯორ შეზღაცხდება გაკეთა და სულ პირველ დღეს, მომდევნო დღეს. ამის შემდეგ გამოსვლები იყო, რახან გვიწევს გამეორება, გავიმეორო. გამოსვლები იყო. კონტექსში ვსაუბრობთ, ესე თქვა. არ ვიცი, ბატონი გრიგოლ ვაშაძე და არ ვიცი. ღარიბაშოს უბრალოდ არ ვიცი, შეიძლება ლანძღო, მაგრამ მათი საკი გავაკეთო. სხვადასხვანაირი კომაგები არსებობენ ქართული ოცნების. შეიძლება მე ლანძღო, მაგრამ ქართული ოცნების საკი ვაკეთო. იცით? როდესაც ქართული ოცნების გზავნილებით ახარ აღჭურული ვინც არ უნდა იყო ხა მართლაც არ მინდა და ნუ დამაპირისპირებთ ეხა ას ბოლოს მაგრამ ეხა მე იმ პროცესში ვარ და იმ საქმეში ვარ ეხა ჩართული სადაც არ შეიძლება სადაც ქვეყნის ინტერესი დევს და ჩვენი შვილების და ჩვენი მშობლების და ჩვენი თანამოქალაქეების მომავალი სასტორზე აი აქ დანდობა არავის არ შეიძლება ზდილობის ფაგებში ხსნია ეხა მაქსიმალურად როდესაც ხელისუფლება ყავს შენ ისეთი როგორიც ყავს და რუსეთი ვერ ჩაწერა რეზოლუციაში რომელიც უკრაინელების ხარდასაჭერი უნდა ყოფილიყო როდესაც მსჯელობაც კი არ დაიწყო სანქციებზე შეერთების თაობაზე ხელისუფლებამ ან შედეგად მსჯელობისა ნაწილობრივ შეუერთებოდით ან მთლიანად ან საერთოდ არ შეუერთებოდით მაგრამ მსჯელობა ხო შეიძლება და დაგვეწყო ან რა უდგას წინ მაგალითად რუსი ოლიგარქების წინააღმდეგ დაწესებულ დასალურ სანქციებს შეუერთეთ ეს რომელ ეკონომიკურ ინტერესებს ქვეყნისას დააზიანებდა და ამის და კიდევ ბევრი სხვა როდესაც ბატონი პაპუაშვილი ამბობს რომ მაინდამაინც ამჯერა ბუჩაში მომხდარი რომ გენოციდია ამის შემდეგ სტეფანჩუკი მას იძულებულს ხდის. არ ეს წუთი ხა მე ხო არ ვარ რატო მოვიტყულები ხა პირდაპირ ეთერში ხა. გახდა არ გამოვიყო. ბატონმა სტეფანჩუკმა ჩათვალა საჭირო მიემართა ყველა იმ პარლამენტის თავმჯდომარესთვის ეს არის ჩემი საქმე ამით დაკავებული ვარ დიან არ გაკადებ თუ არ ვიკადებ ვისაც არ ჯერო და ბოლომდე მომხდარში ჩამობძანებულიყვნენ ადგილზე და დაწუნებულიყვნენ ამის შემდეგ ჩამბძანდა ბატონი პაპუაშვილი რომ იქ ადგილზე მოხდა გენოციდი ჩამოვიდა ჩემზე კარგად იცით რა განცხადება გააკეთა ჩავედი
Buçaşı, unahe da diyaçat arizne nişnebi sam xedro danaşaolisao. Artskit kma genotsidize nişnebi mainz arizso. Gesmi dodesat სახელმწიფო ორგანოთა პარლამენტარებმა მიიღეს პოლიტიკური დოკუმენტი რეზოლუციის დადგენილების სახით და აღიარეს გენოციდი უკრაინაში. სამართლებრივი ტერმინია და არა პოლიტიკური და ამას მოყვება. დიახაც ეს არ გულისხმობს სამართლებრივ. ჩვენ დავარეგისტრირეთ ამის შემდეგ დადგენილება პარლამენტში, რომელიც არ გულისხმობს ბუნებრივია სამართლებრივი და იურიდიული დეტალების გამორკვევას, მაგრამ პოლიტიკური პოზიცია უნდა დააფიქსირო. დახოცეს ბავშვები, ხელებს შეკრული, თვალებახვეულნი, ფეხძიმენი, ბუჩაში და სხვა ქალაქებში თუ არა არის გენოციდი თუ არ არის. ამ ადამიანმა თქვა რომ სამხედრო და აი ამ ყველაფრის შემდეგ, როდესაც ბატონი თქვენ ვინც ახსენეთ, ხო? და სხვებიც არიან მარტო არა ამბობს რომ ყველა ის ნაბიჯი გადადგა. ხელისუფლებამ, რომელიც შეიძლებოდა გადაედგა ყველაზე პატრიოტ ხელისუფლებასო, ქართულ უცნებას უძა. ეხლა რა გასაგებია რა ხდება, ხო? მომავალი მე კარგად ინფორმირებული ვარ, თუმცა არ გეუბნები თაყვანს, მომავალი კიდევ უფრო კაფიოთ ყველაფერს გამოარკვევს, რატომ კეთდება ესა თუ ის უცნაური განცხადებები თითქოს ოპოზიციონერების გოლვაშაძეს რამე იცით რა ბატონ გრიგოლ კარზე რამე წისვლის და არა თქვენ ხო მკითხეთ მე მაქსიმალურად დელიკატურად იპასუხეთ იქნება საჭიროება კიდევ უფრო ცლად საუბრის და აუცილებლად ვისაუბრებ კი ბატონო მინდა მაინც ხელისუფლების განცხადებებზე რომელიც ძალიან ძიმე იყო ამაში გეთანხმებით, სრულიად წარმოუდგენელი განცხადებები, რომელსაც აკეთებდა ღარიბაშვილი მთელი არა, პოლიტიკური კატეგორიებზე თრიან დაცლილია. ადამიანური, აი, ძველბიჭური ენით თავდასხმა მართლაც უკრაინელი გმირი ხალხის ხელისუფლებაზე. წარმოუდგენელი მხარდაჭერით სარგებლობს. მე ერთ-ერთ კვლევით ორგანიზაციის წარმომადგენელს ახლა ვილნიუსში შეხვდი ბატონს ჰქონდა მოხსენება, მსგავსი არასოდეს არაფერი გვინახავსო. მთელი აი ამ უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში, როდესაც ამა თუ იმ ქვეყნის ლიდერი აბსოლუტური მხარდაჭერით სარგებლობდეს ხალხის მხრიდანო. ბოლო დაახლოებითი მხარდაჭერით სარგებლობდაო ბატონი პაშინიანი, როდესაც იგი მოვიდა სარქისიანის შემდეგ ხელისუფლებაში, მაგრამ გაცი პრაქტიკულად აბსოლუტური, ანუ 100%-იანი მხარდაჭერა აქვს და გამოდიხარ და ეუბნები შენ ამ ხელ უკრაინაში ბატონ ზელენსკი. გამოდიხარ და ამ აქვს მე მოუყვები ამის შესახებ მაყურებელს გადაცემის ბოლო ნაწილში. დიახ და ამ ხელისუფლებას ზელენსკის არესტოვიჩ ბატონ პოდოლიაკს ეუბნები რომ შენ იქ ხალხი გეღუპება. ხო ამით ხო ციტირები ხო ხალხი გეგუპება ომიგა შენ შემოგელე მიხედეო შენ საქმესო ჩვენს კი რატომ იყურებითო და შემთხვევით იმიტომ ხო არ იყურებიან აქეთ იმიტომ რომ ისინი თვლიან რომ ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება ისევე როგორც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის დიდი ნაწილი თვლით და ემპირიულად და არა უბრალოდ ვარაუდის დონეზე რომ თანამშრომლობენ რუსულ სპეცსამსახურებთან და რუსული სახელმწიფოს ინტერესებს ატარებენ ძირგამომპალი დიახაც აი როგორ გითხრათ შოვინიზმით ჩირკოვანი შოვინიზმით გაბერილ რუსულ არ ვიცი საზოგადოებას იქ ადგზე მაგიდაზე უდებენ საკვებს რომ გაახარონ შოვინისტები უკრაინელების წინააღმდეგ რუსეთში აი ამიტომ აკეთებენ ამ განცხადებებს ეს კი არ უფრო ხელისუფლების სიფრთხილე და შიში ამ რაღაც მართლა სიგიჟის ფონზე რომელსაც ჩვენ ხედავთ უკვე 70 დღეზე მეტი თუ ეს არის სწორედ ის რასაც თქვენ ამბობთ სპეცსამსახურებთან თანამშრომლობით იმიტომ რომ სულიად სხვადასხვა რამე აქვს სულიად სხვადასხვა საფუძვლები აქვს თქვენ ზუსტად იხრებით მთელი პასუხისგებლობით როგორც ლიდერი რომ ეს არის სპეცსამსახურებთან ახლა აქტიური დიახაც დისკუსია მიმდინარეობს მთელს ევროპაში დასავლეთში რომ რა დაუპირისპირონ კაკებს მეთოდებს გაგვიგებთ რა კაკებს მეთოდებს რომლითაც ისინი თავიანთ პროპაგანდისტებს ამუშავებენ და დღემდე კი საქართველოში იბადება კითხები რომ მართლა პრაგმატული და სუვერენული და ეროვნული ინტერესიდან ხوار თხილობენ ეს ადამიანები კალაშნიკოვიშში გამოდებული როგორც ვოლსკი მახსენე სიფთხილესა და პრაგმატულობასა სიფთხილეს და ჩეობა ნუ იმ
მოქმედებებს შორის არის დიდი განსხვავება, რასაც ეს ხელისუფლება აკეთებს ამ სამთვის განმავლობაში. სიმთლე და პრაგმატულობა ერთია, მაგრამ როდესაც შენ ქვეყნის მოსახლეობის წინაშე დილემას აყენებ, მშვიდობა გინდათ თუ თავისუფლება, მე ვფიქრობ ყველაფერი ნათელია. დღეს უკრაინის გმირმა, ხელისუფლებამ და ხალხმა ყველა ნიღაბი ჩამოხსნა ყველაზე ფორმალურად რაციონალურ ევროპელ ბიუროკრატს კი ნიღაბი ჩამოხსნა. ჩამოხსნა ფარისევლებს ეს ნიღაბი და აიძულა, რომ უკრაინელებისთვის ხარდაჭერა საჯაროდ აღექვა. და მე მიხარია, რომ თვალყურს ახლა ვადევნებ პროცესს, როდესაც ეს ნიღაბ ჩამოხსნილი ერთ დროს ომამდე, ანუ უკრაინაში სანამ რუსეთი შეიჭრებოდა, გაფორმალიზებული რაციონალი ევროპელი ბიუროკრატები ადგილს ეძებენ ახლა უკრაინელების გემში და ნავში, რომელიც მიცურავს ყველაზე დიდი სიმართლისკენ. სიმართლისკენ, რომელიც დაწერილია, ფურცელზე კი არა, რომელიც ხელშესახებია, რომელიც ნამდვილია, ადამიანურია და ამ ყველაფრისთვის იგი იბრძვის. და ამ დროს ჩვენსგან ყველაზე დიდი ხარდაჭერა ელოდნენ. ამ დროს ჩვენსგან კეთდება განცხადებები, ხა გზადაგზა მახსენდება, ხო? როგორ შეიძლება ვინც არ უნდა პოლიტიკოსი იყო, ოპოზიციონერი რატო უნდა დაირქვა? გავუგები რამდენიმე პოლიტიკოს ქართული ოცნების სახელით, როდესაც საუბრობს. ლიბრი აქვთ გადაკრული, განგებ ისიც. ბუნებრივად კი არ აქვთ გადაკრული, განგებ, იმიტომ რომ რაღაცა ვიწრო მატერიალური ინტერესი აქვს და უღირთ ბიძინა ივანიშვილის ნავში ყოფნა, იმიტომ რომ რაღაცა შემოსავალი აქვს და არც თუ ისე ცოტა ქართველი ხალხის ხარჯზე. მაგრამ როდესაც შენ იმას ართაკილობ და ამბობ, რომ პანაშვიძე და გასვენებაში არ მივალ ქართველი დაღუპული ჯარისკაცებისა, იმიტომ რომ მე წავახალისებ, მე სხვა ქართველებს რომ არ დაუდგნენ ჩემს მეგობარ უკრაინელებს, რომ რასთან გვაქვს საქმე, როდესაც ივანიშვილსა და ევტუშენკოს შორის საუბარს მოისმენ, სულ რო არ იყოს ევტუშენკო ის ვინც იყო, ძვირფასო მაყურებლებო, სულ რო ყოფილიყო მისი კარის მეზობელი, რომელიც ახლა ცხოვრობს მოსკოვში და არის რუსეთის მოქალაქე, და რო დაურეკოს ახლა ბიძინა ივანიშვილს, როგორ შეიძლება ბიძინა ივანიშვილმა რომელიმე ცალკეღებულ ერთ რუსეთის მოქალაქეს წარმატება უსრულოს უკრაინელებთან ომში? და აი აქედან დასკვნა, დიახაც, შენ როდესაც ხელს ართმევ ევტუშენკოს, შენ ხელს აღარ ჩამოგართმევს ევროპელი ლიდერი. შენ როდესაც ხელს ართმევ იმ ადამიანებს, რომლებიც ხოცავენ შვიდობიან მოსახლეობას, 100,000-ზე მეტია ჩვენი ყოფნის დროს, მე როდესაც ვიკითხე რაოდენობა დაღუპულთა, 100,000-ზე მეტი შვიდობიანი მოქალაქია დაღუპული, მოკლული, ხო? მოკლული. რატო გიკვირს, რომ შენ ხელს აღარ ჩამოგართოს? იმიტომ რომ შენ ხელს ართმევ ევტუშენკოს. აქ შინაარს აზრი აღარ აქვს, დიანა. შინაარს აზრი აღარ აქვს. სიმძიმე ურთიერთობების. პირველ რიგში გეტყვით, რომ და ეხა შინაარს აქ აზრი აღარ აქვს. რაზე საუბრობდნენ ეს ორი ბატონი ერთმანეთთან? და ყველაფერს ხო საფუძველი აქვს? მართლაც მოცრელები ხო არ გონიათ? ხო არ გონია ჩვენ უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლები? ხო, რომ არ ხედავდნენ და ეს ინფორმაციაც უნდა გვესმოდეს, რომ შესაბამისი ძალიან სანდო ავტორიტეტული წყაროებიდან აქვთ, მათ შორის სხვადასხვა დასავლური სადაზვერო ორგანიზაციების მიერ მიწოდებული, რომ იმ განცხადებებს რასაც აკეთებენ და არც ერთ განცხადებას არ აკეთებენ. ნიშნები იყო, მცდელობა იყო თუ შემდგარი ფაქტი? იმიტომ რომ შემდგარ ფაქტზე მე რომ კონდეს ასეთიო პოდოლიაკმა თქვა ამერიკის ხმასთან ინტერვიუში, ჩვენ უფრო ზუსტად მივაწვდით ამ. ბატონო, და მე ვფიქრობ ეს დღეც მოვა. მე ვხედავ სიცხადეს, რომელსაც შესაძლებელია ჯერ კიდევ ყველანი აქ ვერ ხედავდით აი ამ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. მე ვახსენე თქვენი ერთმანეთთან შეხვედრა. ამ ურთიერთობების სიმძიმე. პირველ რიგში გეტყვით, ეხლა როდესაც ჩვენ მეგობრები ვიყავით ჩასულნი უკრაინაში, როგორც ქართველები დავწმუნდით, სანამ ოფიციალური შეხვედრები გამართებოდა, ხო, შეხვედრებამდე კიდე ხვდები, ხო, სხვა ადამიანებს უბრალო სხვადასხვა ვითარებაში, სხვა უკრაინელებს, უბრალო უკრაინელებს, მოქალაქეებს, ხო? დავწმუნდით, რომ ცალკეულ საკითხებზე ახსნა გაქვს შენ გასაკეთებელი, ახსნა გამარტებები გიწევს. ძალიან
ძიმე საქართველოსა ძიმე ყოფილა ძიმე ყოფილა ისეთ რა ხა თქვენი არ ვარ ღარიბები ბევრად ადვილია თქვენს ეთერში ყოფნა იმიტომ რომ პოლიტიკოსის ამპლუაში ვარ და კონკრეტული ასე ვთქვათ კითხვებია და პასუხები შესაბამისია რა ხა ქუჩაში მე ხო ხარ გავეცნობი ადამიანს როგორც ესა და ესა და ესა როგორც ქართველი ვეცნობით ხო და მართლაც მოგვიწია ახსნა გამარტივისთვის, ამიტომ რომ მათთვის ძალიან მტკინვეულია ეს ყველაფერი. ძალიან მტკინვეულია. ისევე მტკინვეულია, როგორც ახლა მაგალითად, აი ხა უნგრეთში ხელისუფლების მიერ დაფიქსირებული პოზიცია არის აბსოლუტურად მამებელი, ხო, პუტინისა და უნგრელებიც ძალიან მძიმე მდგომარეობაში არიან ჩავარდილები და აქედან მეც მაგალითად ძალიან დიდი გულისკივილით უყურებ უნგრელ ასე ვთქვათ მოქალაქეებს ქართველებს მოგვიწია თავის მართლება და უწევთ და იქ ცხოვრება ქართველებაც გვითხრეს ეს ყველაფერი რა შეეხება ხა უშუალოდ შეხვედრას მე ვფიქრობ საჯარო სივრცეში ეს ადამიანები გუწფელობით გამოირჩევიან და საქმიანი თუნდაც მწვავე მაგრამ გუწფელი კომენტარებით და ადვილი წარმოსადგენია თუ რა შტაბიჭილება აქვთ მათ ამ ხელისუფლებაზე რომელსაც არც მალავენ ახლა ვერაფერს ახალს მე ვერ გეტყვით არ აღიქვამენ არანაირად ისია რომ ამ ქვეყანაში სახელმწიფო თელმა დასავლეთმა იცის და არა მხოლოდ უკრაინელებმა რომ სახელმწიფო ამ ქვეყანაში არის მიტაცებული როდესაც შენ სახელისუფლებო შტოები მოგტაცეს და ამას ქვია ამ ფენომენს ეძახიან სახელმწიფო მიტაცებას და არ ვეძახით ჩვენ ძალიან ავტორიტეტული მაღალი რეპუტაციის მქონე საერთაშორისო ორგანიზაციები დაასკვნებში წერენ თუნდაც ერთი რადგეს მარტო ხო Amnesty International-ი აგერ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გაკეთებულ ანგარიში წერენ შავით თეთრზე მთელ თავს უძღვნიან რომ ქვეყანაში არსებობს სასამართლო კლანი რომ სასამართლო რომელიც იმართება კლანით ამიტომ ვფიქრობ რომ სოფლიოში ეს დამოკიდებულება ჩვენ და სამწუხაროდ დღეს არსებობს რომელიც უნდა შეიცვალოს მათ აქვთ იმედი ქართველი ერის კარგი ამბავი ამ ისტორიაში არის შემდეგი რომ იციან ხელისუფლებასა და ქართველ ხალხს შორის დიამეტრალურად რადიკალურად განსხვავებული პოზიცია მათ შორის საზღვარგარეთ ქართველ ხალხს მაშინ ბატონო ქართული ოცნება თუ არ გამოხატავს ნაწილობრივ მაინც, მაშინ ქართველ ხალხს არა მე რა ვთქვი, გვინდა არ გვინდა სამწუხაროდ ქართველი ხალხი ჯერჯერობით იძულებულია რომ უყუროს საერთაშორისო ფორუმებში თუ კი იღებენ საერთოდ მონაწილეობას ჩვენი წარმომადგენლები ან საერთაშორისო მოვლენებთან დაკავშირებით კეთდება განცხადებები თბილისიდან იმ ხელისუფლების მიერ რომელიც არ გამოხატავს ქართველი ერის აბსოლუტური უმრავლესობის პოზიციას, რასაც ასევე ადასტურებს კვლევა, ხო? 91% მოსახლეობისა თვლის, რომ უკრაინელების გასაჭირი, უკრაინელების ეს ძნელბედობის ჟამი, ჩვენი ძნელბედობის ჟამია. მათი ბრძოლა ჩვენი ბრძოლა არის. ხომ არ არის სწორედ ოპოზიციის პრობლემა, რომ მიუხედავად ასეთი განწყობისა, მაინც ყველაზე მეტი განწყობა, ეს ვთქვათ, ყველაზე მეტი პროცენტი აქვს ქართულ ოცნებას, ორჯერ მეტი ვიდრე თქვენ და აი იმ კვლევებით, რომელსაც თქვენ ახლობთ. ეხლა ჯერ კარგი, კვლევებზე ხარ ვისაუბრეთ, ეხლა კვლევებში სადაც ნაჩვენები ასე რომ 30% პასუხს არსებს, ხომ? 2016 წლიდან ეხლა მითხრეთ შიშის ფაქტორიებს, რომ 30% ისეთ დაბალი მაჩვენებელია, უბრალოდ 30% ძალიან დაბალია პარტიისთვის 30. არა, 30% პასუხს არსებს კითხვაზე. თუ ვისი ხარ დაჭერით 2-ჯერ მეტი როგორ 2016 წლიდან? ნიკა, სხვა რამეს ვამბობ. ნახეთ პოლიტიკური სიმპათიით 30% აქვს ქართულოცნება. არა, დიანა, თქვენ რაღაცა თქვენზე გამოცდილი ხართ, იმიტომ რომ ხვალ საერთოდ არ ვიყავი პოლიტიკურ პროცესებთან ახლოსაც, როდესაც თქვენ აშუქებდით. ეს კვლევა და აი კონკრეტულად აი ეს მონაცემები არ არის პოლიტიკური რეიტინგები, ეს არის მოწონება, ხო? სხვადასხვა თუ მაინდა მაინც მეკითხებით, რომ 2-ჯერ მეტი აქვს ხელისუფლებას, ვიდრე არ არის ეს ასე 30% კითხვაზე ვის უჭერ ხარს, უარს ამბობს. 2016 წლიდან ხელისუფლება აბსოლუტურ მონაცემებში ოპოზიციაზე ნაკლები ხმა იღო. შეიძლება თქვენ აქვე ახლა აპირებდით
კითხვის დასმას და მე დაგასწრებთ, აი ოპოზიცია სუსტია თუ არა, ეს კითხვის ხო ისმის, ხო დღეს? ისმის სუსტია, სუსტია და ამას ყოველთვის შორის ქართული ოცნება 20 წელს განმავლობაში საუბრობს, რომ ქართული ოპოზიცია არის სუსტი, არა და საუბრობს. და სინამდვილეში არ არის. საზოგადოების ხარდაჭერის თვალსაზრისით დიახაც შარშანდელ არჩევნებზეც 2020 წელსაც, 2018 წელსაც, 2016-ში ხო ჯამურად უფრო მეც იღებს. აქ არის სხვა პრობლემები გადასაჭრელი დიანა. პრობლემები, რომელიც აუცილებლად იქნება გადაჭრილი ოპოზიციის მიერ. ჩვენ მიხეილ სააკაშვილსაც დავიხსნით. მიხეილ სააკაშვილსაც დავიხსნით. მიხეილ სააკაშვილსაც დავიხსნით ხელმძღვანელობიდან პოლიტიკური მართსაჯულებაც. დიახაც, პოლიტიკური მართსაჯულებაც ერთხელ და სამუდამოდ აღმოიფხრა, მაგრამ პოლიტიკური ცვლილებების გარეშე ეს ვერ მოხდება. ჩვენ გვინდა, არ გვინდა არჩევნები ამ ქვეყანაში დიანა ჩატარდება. თქვენ გადგებია, რომ რატომ არის? არა, არა. გვინდა, არ გვინდა, ჩვენ უნდა ვისწავლოთ პოლიტიკური პროცესების დანახვა აქციების მიღმაც. აქციები არის პოლიტიკურ პროცესებში, როდესაც შენ ყავს ხელისუფლება, რომელზე მოგტაცა ხელისუფლება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი კომპონენტი, მაგრამ პოლიტიკური პროცესი, პოლიტიკური ნაბიჯები აქციების მიღმაც ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც არ უნდა ჩვენ გავატაროთ მომდენო პერიოდი. რა წარმატებასაც არ უნდა მივაღწიოთ. არჩევნები, როგორც ასეთი, რიგითი იქნება ეს, თუ რიგარეშე მოვა. მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ვითარება ამ ხრივ გამოჯობესდეს. ჩვენ ახლა მე მეგობრებთან ერთად, კოლეგებთან ერთად, ოპოზიციიდან ჯერ ყველას ვერ ვესაუბრე, მაგრამ აუცილებლად უახლოეს პერიოდში გავესაუბრები და ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი კამპანია უნდა ვაწარმოოთ ჩვენ საერთაშორისო მეგობრებთან ერთად და რას გულისხმობ. როდესაც ჩვენ შარშან, ანუ თანხდებით, რომ გინდ რიგარეშე, გინდ რიგითი არჩევნები ამ ქვეყანაში ჩატარდება, როგორც არ უნდა გამოითავდეს მოვლენები. ხო, დიახ, ზამიშოვანია. სარეკლამო პაუზის შემდეგ დაუბრუნდებით თქვენთან ერთად. ხო, დავიმახსოვრეთ. ანუ გავიდეთ და მე ერთად მოვდივარ. ხო, გახსოვთ რა უნდა მოყვეთ. დიახაც, მოლდოვასთან დაკავშირებით. კი ბატონო, კი ბატონო, მოდით სარეკლამო პაუზა იყოს და მე ერთად თქვენთან ერთად დაუბრუნდები, რომ დავასრულოთ და კიდე ერთი ორი კითხვა დამჭერ და მალე გაგიშვებ. ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვაგრძელებთ საუბარს, უბრალოდ ვასრულებთ ნიკა მელიასთან. რაზე საუბრობთ? დიახ, მაპატიეთ. კი და მე მაგ როგორც არ უნდა გამვითარდეს მოვლენები, იქნება ეს რიგითი თუ რიგარეში არჩევნები. არჩევნები თანხმდებით რომ იქნება. ხომ იქნება? ჩვენ გვინდა რომ კალენდრით 2020. როცა არ უნდა იყოს რიგარეში, მე იმედი მაქვს, ხო? რიგითი რიგარეში ხო იქნება? დიახაც. ჩვენ უნდა შევთავაზოთ საზოგადოებას მათ შორის საერთაშორისო საზოგადოებაზე გამოსავალი იმ ვითარებაში, სადაც სახელმწიფო არის მიტაცებული. არ შეიძლება ერთი და იგივე სკეთებით შენ კონდეს შე რამოს უნდა შეესთავაზო, რომ დაგინახოს საერთაშორისო თანამეგობრობა რა აგირჩევს. ნიშოვანია მათთანაც არის დაკავშირებული, რასაც ვამბობ. ერთი და იგივე სკეთებით ქართულმა ოპოზიციამ არ შეიძლება მიიღოს განსხვავებული შედეგი. არ არჩევნებზე ზოგადად არ შეიძლება ერთი ეგივე აკეთო გამოდებით და შედეგს ელოდებოდო რომ სხვა დადგება. მოლდოვაში რა მოხდა? ძალიან მოკლედ ვიტყვი. 2021 წელს მოლდოვას ოპოზიციამ საერთაშორისო მეგობრების ორგანიზაციების და ამ არ დაკონკრეტები ვინ როგორანაირად ძალიან მოკლე დროში ამ ყველაფერთან დაკავშირებით ჩვენ ვისაუბრებთ. დიახაც, მიიღოს შესაბამისი ხარდაჭერა და აიძულეს ხელისუფლება, რომ გამარტივებული წესით მოლდოველ ემიგრანტებს არჩევნებში მიიღო მონაწილეობა. შედეგად იცით რა მოხდა ძვირფასო მეგობრებო? 2021 წელს და რატომაც გახდა ქალბატონი სანდუ პრეზიდენტი. 280,000 მოლდოველი მივიდა ემიგრაციაში მყოფი საზღვარგარეთ გახსნა ლუბნებზე და ხმამიცა ოპოზიციას და მოიგო 90% აიღო ხმა. ახლა რა ხდებოდა საქართველოში 2020 წელს გასულ საპარლამენტო არჩევნებზე, სადაც რაოდენობა ემიგრანტების კიდევ უფრო მეტია ვიდრე მოლდოვა. სულ ქართველი ემიგრანტი 12,000 მივიდა არჩევნებზე. აქ უნდა ვიპოვო რატომ? აი ეს არის თქვენი კავშირი. 12,000 ემიგრანტი მივიდა არჩევნებზე. ზღვაში წვეთი. ჩვენ რატო ვანიჭებთ? უნდა მივანიჭოთ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა და უპირატესობა. ერთი, რომ ქვეყნის გარეთ შარშან უკვე 91,000 ქართველი გავიდა ოფიციალური მონაცემებით. ამ მიმართულებით წლის ბოლომდე
ვარაუდობენ რომ 100 000-მდე ქართველი კიდე გადატოვებს ქვეყანას. სულ რომ სამართლიანი არჩევნები ჩაატაროთ, ახლა თქვენ ფიზიკურად აქ ხალხი არჩევთ. Da, როდესაც შენ იცი რომ ემიგრაციის ძალით ქართულ ეკონომიკაში მსხვილი პორცია აქვს, მსხვილი პორცია აქვს ქართულ ემიგრანტებს, რიცხავენ ფულს, ინახავენ ოჯახებს და შენ არ აძლევ უფლებას ქართულ პოლიტიკაში მონაწილეობის მიღებისა, ეს სტატუსი უნდა შეიცვალოს. როგორ? ახალ ველოსიპედს არ ვიგონებთ. რაც გაკეთდა მოლდოვაში. დიახაც, ქართულმა ოპოზიციამ როცა იქნება კიდე ერთხელ ხალხს უსვამ, როდესაც ჩვენ ამ ძალიან მნიშვნელოვან პრობლემებს, მიშა ჯანმრთელობასა დაკავშირებით, სხვა გამოწვევებს, რაც სასამართლოს აღარებელია, მოვაგვარებთ, დიახაც, რიგით იქნება თუ რიგარეში არჩევნები ქართულმა ოპოზიციამ, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ უნდა ჩაატარო, როგორც შენ კამპანიურ შეხვედრას ატარებ ქუთაისში და როგორც შენ ყავს ქუთაისის პარტიის თავმჯდომარე და შტაბი ყავს, ისე უნდა ყავდეს ათენში, ისე უნდა ყავდეს იტალიაში, ისე უნდა ყავდეს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასე და ასე შემდეგ. რიგით იქნება რიგარეშეო, ამბო პოლიტიკური წინასწარ დაგავასოთ. დამკვირვებელი ხომ არ ხარ პროცესის? შენ არ გაქვს პროცესზე წარმოდგენა, რიგარეშე იქნება რიგითი? თქვენ ახლა მე რაც მოყევი, არ მომისმინეთ ყურადღება. კი, ეს მივიღე, ეს გახდება გარღვევა. არათუ მნიშვნელოვანი გარღვევა მოხდება. როდესაც მოლდოვაში 300 000-მდე მივიდა და როგორ მივიდა? შესაბამისი რეფორმა ჩატარდა და ამ ყველაფერში ლომისული თამაშა საერთაშორისო პარტნიორებმა და მოთელილია პირველადი სამუშაოები უკვე. ცოტა ხანში ამ ყველაფერს დაკავშირებით ძალიან დეტალურად ვისაუბრებთ და საქართველოდან მაქსიმუმ იღებს 12 000 მოქალაქე არჩევნებში მონაწილეობას და კიდევ უფრო იზრდება ეს რაოდენობა, დიანა, და ბიძინა ემანიშვილი არის ბედნიერი, იმიტომ რომ იცლება ქვეყანას სისხლისგან, ხალხი გადის გარეთ, დღეს შეიძლება პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარისთვის საზღვარ გარეთ, პირდაპირ გეუბნებით, ეხლა არ ჩათვალოთ რომ იუმორით გაზავებულია ეს ნათქვამი, იქ ყოფმა უფრო მეტ ამორჩეველთან დაამყაროს კომუნიკაცია, ვიდრე ქვეყნის შიგნით იმდენი ადამიანები გადიან. ახლა ვაშავის გავლით მომიწია ვილნიუსში ჩასვლა. ნახევარი ირენა თვითფრინავი ჩანდა რომ მიდიოდნენ მრავალი წლით დასარჩენად. ძალიან ბევრი მიდი, დიანა, ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი გეთახვები. ჩემ ცხოვრებაში ესეთი მტკინვეული კადრი. პირველად მინახავს ჯგუფი რომელიც მიდის დასასვენებლად ერთად, მინახავს ჯგუფი რომლებიც მიდიან ეგრეთ წოდებულ საზაფხულო სკოლებში მოწაფეებით დაკომპლექტებული, მაგრამ პირველად ნახე ჯგუფი დაახლოებით 30 ქალბატონისგან შემდგარი, რომელთა ნაწილი ჩანდა რომ პირველად იყო საერთოდ თვითფრინავშიც კი და აეროპორტში პირველად დავინახე ვარშავაში, ყავდა ჯგუფ ხელი, რომელსაც 30-მდე ქართველი დედა მიყავდა, დედა ჩემის ასაკის და ცოტა უფროსი და უცოსებიც იყვნენ და ჩანდა რომ მიყავდათ რა ტიპი სამუშაოების შესასრულებლად, ჩვენზე კარგად იცით, ხო? მე პირველად ვთქვი, არ მინახავს. ეს იყო მართლაც ტრაგიკული სანახაობა და ეს ხდება ყოველდღიურად. ამიტომ ვალდებულება შეიძლება ხა ბერს მოეჩინოს, დიახაც, ჩვენ ქართულ ოპოზიციას გვიწევს ერთდროულად ყველა მნიშვნელოვანი ამოცანის შესრულებაზე მუშაობა და ეს იქნება გარღვევა, ეს იქნება სამართლიანი. ამით ჩვენ დავაბრუნეთ რწმენას ამ პროცესებისადმი, რასაც მე არ ვალდა ვეუბნები ჩვენს უცხოელ პარტიონებს, რომ თქვენ გნებავთ, რომ ქართველ ხალხში დაბრუნდეს გაჭირვებით, მაგრამ დაბრუნდეს ნდობა დემოკრატიული პროცესებისადმი, მაპატიეთ, მაგრამ მხოლოდ ევროპაში, როდესაც მილიონზე მეტი ქართველია და მათ არეძლევათ არჩევნებში მონაწილეობის მიღება, უნდა დაგვეხმაროთ, ისევე როგორც დაეხმარეთ მოლდოველებს. და ეს პროცესი უკვე დაძრულია. ანუ თქვენ ახლა ეს იქნება თემა, რომელზეც ეს გადამწყვეტი აი ფინიშიო გადაცემის დასაწყისში თქვენ ახსენეთ, რომ ფინიში სწორს მაქვს. საიდან ხარ? მე თქვენ ახლა დაბრუნდით ბალტიის ქვეყნებში იყავით და იქ მედიას მიეცით ინტერვიუ, სადაც მათ შორის უკრაინის თემი გაქვთ იმედი, რომ უკრაინის თემა იქნება პირდაპირ გავლენის მომხდენი აქ ივანიშვილის ხელისუფლება წავა თუ არა ხელისუფლებიდან და ტერმინი დამკვიდრდა და ევროპაში წყალგამყოფია გავლებული, დიახაც, და საერთაშორისო ურთიერთობების მიმოხილველები, ექსპერტები მარტივად ახდენენ თავიანთ სათქმელს გასაგებად მოსახლეობისთვის. ორი მხარეა: the west or the rest.
ან დასავლეთი, ან სხვა დანარჩენი. დღეს სამწუხაროდ ჩვენ არ ვართ დასავლეთ, ეს არის ფაქტი. ჩვენ ვართ სხვა დანარჩენში, ამ წუთის მდგომარეობით. ჩვენ აქ არ დავჩერდებით. დიახაც, ზოგჯერ შენ გიწევს ხანდახან გიწევს ერთი და იგივე ბრძოლის მოგება, დიანა. ერთი და იგივე ბრძოლის მოგება გიწევს იმისათვის რომ საბოლოო გამარჯვებას მიაღწიოს. შენი მთავარი ოპონენტი ოპოზიციას დაგსაქსავდა, ოპოზიციას შორის ჩამოაგდებდა შუღს, დააშორიშორებდა ერთმანეთს ამ ჯგუფებს, ხო? მე დარწმუნებული ვარ, იქ სადაც იქნება გადამწყვეტი საკითხები, განსახილველად გადამწყვეტი ბრძოლა რეალური ოპოზიციური ძალები საზოგადოებრივ ჯგუფებთან ერთად დავდგებით ერთად, იმიტომ რომ ივანიშვილის დამარცხებაც იმედად ყოფნა, უმადიანელების იმედად ყოფნა, დიანა, მხოლოდ უკრაინელების იმედად ყოფნა ამორალურობაც არის, გესმით? როდესაც საკუთარ შვილებს და დედებს წირავენ და შენ იქ წამოკოტრიალებული ხარ, უცუბიძეს მესამე პლატოზე ან ნებისმიერ სადაც მე ვცხოვრობ ხო, პულტით ხელში და ელოდები შედეგი როგორი იქნება. რასაც ახლა ქართული ოცნება აკეთებდა თავში, მაგრამ იმდენი მოახერხა რომ გაწყვიტა უკვე ყველანაირი თეორიული ძაფიც კი ურთიერთობის აღსადგენი უკრაინის ხელისუფლებასთან, მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ აქტიურები, საზოგადოებას უნდა დავანახოთ მომავალი, საზოგადოებას უნდა დავანახოთ პროცესი, სად მივდივართ, როდესაც მე თქვენ გეკითხებით, სად წამოხვალ, დიანა? თქვენ უნდა ვკითხოთ სად და უნდა იცოდეთ სად მისამართი საბოლოო უნდა იცოდეთ. დღეს სამწუხაროდ მე როდესაც კითხავს სვამ, მოდი ხარში? ეე, ძაღლიანი ამ ტიპის კომუნიკაცია თქვენი დამორჩევა? არა, დამორჩევას არ ეხება ეს, ხოლმე როგორ ეკადრებათ, ეხა რა არის გვიანი ესა, დიანა? ეს არის ბრძოლა, რომელიც გრძელი დამქანცველი, ეხა მაპატიეთ, ეხა იცვლება წლიდან წლამდე, მდგომარეობა მძიმდება და საზოგადოების ნაწილს უნდა ანახო მკაფიოდ, რომ ჩიტი ბრძნად ღირს, რომ ბრძოლა ღირს, იმედი უნდა ჩაუსაღოთ, რომელიც არსებობს. და თუ კი ვიმემ არ იცის, მე იმ ადამიანებს გულისხმობ, რა არის ჩვენი საბოლოო, ასე ვთქვათ, მიმართულება, აი ეს უნდა გავაგებიოთ. და როდესაც შენ ამორჩეველი ყველა გეყოლება საქმის კურსში, თუ სად მიდიხარ, აი ამ მანძილის დასაფარად ის უკვე გაგებით მოგეკიდება, რომ შენ შეიძლება ტრანსპორტის ერთი სახეობა დაგჭირდეს, მეორე სახეობა დაგჭირდეს. ამ მანძილის დასაფარად, ნიკა, შენ ხედავ თავს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარედ ამ მანძილის ამკითხებს პირდაპირ გეუბნებით, რომ ეთხდა სამუდამოდ ამოწუროთ, ხო? მე არასოდეს არ აგუწფელად არ მისაუბრია. მე ამ პარტიაში ვარ 8 წლის განმავლობაში და მგონია თავდაბლობის გარეშე ძალიან ბევრი გავაკეთე და დიდი სიამოვნებით გავაკეთე და ძალიან ბევრი მეგობარი შევიძინე და ძალიან ბევრი ამორჩეველი შევძინე, ათასობით ამორჩეველი ახალი. და თული რომ ვისთვის გინდა ჩვენი ცვლილებები ახალგაზრდების გარეშე, ცვლილება რა გინდა? იმიტომ რომ არც თუ ისე უსამართლოდ ბევრი ახალგაზრდისთვის ცვლილება ყოველთვის არნიშნავს უკეთესობას. არის კატეგორია ახალგაზრდებისას, რომელსაც უნდა დაანახო კონკრეტულად სად მიდიხარ. ამიტომ ეხა საუბარი იმაზე, რაც ქართულ ოცნებას სუს არიან ადამიანები, ეხა რომელსაც საუბრობენ, მე მეცმის დისტანციაზე განმავლობაში რო ვარ პარტიაში ამ როლში თქვენს თავს, მე არ იქ სადაც ვარ, სანამ ხედავ რომ ამ ქვეყნისთვის, ამ პარტიისთვის დიდი სიკეთის მომტანი ვარ, დიახაც, მანამ ვარ და არც მიფიქრია სერიოზულად, არც გამიულია თავში სხვაგვარად. ეს ქართულ ოცნებას უნდა რომ ეს ოცნება აუხდეს. ნიკა, ბოლო კითხვა მინდა. არიან ადამიანები ხა ამ წლების განმავლობაში, არიან ადამიანები, რომლებიც მე პარტიიდან პარტიის რიგებში მოკლედ აღარ არიან და მომიწია მათთან დაშორება. არიან ადამიანები, რომლებიც ჩემისაზრით სამართლიანად გავანაწყენე და არ ჩავსვი ამა თუ იმ საარჩევნო სიაში ადგილობრივში. არიან ადამიანები, რომლებიც მოკლედ ამორალურ ქმედებებში ვამხილე, ისე რომ საჯაროდ ეს თქვენ არ გაგეთ, ეს ყველა ადამიანი განაწყენებული ხან ერთ ალთახვიდან, ხან ბათასხვიდან ცდილობენ რომ ამღრეულ წყალში რაღაცა დაიჭირო, მაგრამ მე თავიდან ბოლომდე დღიდან ამ პარტიაში მოსვლისა, განსაკუთრებით როცა უამრავ მეგობარი შევიძინე, განსაკუთრებით როდესაც მიხეილ სააკაშვილი არის, სანამ არის, ხო? რას ლაბორ თავში
გაიлდება საერთოდ შემიძლია იმ აზრისა. იმიტომ რომ გონია თუ რამე ღალატი იქნება და თუ რამე დაასუსტებს ახლა ნაციონალურ მოძრაობას, იქნება ის რაც ვერ გააკეთა. არ ვიცი რამდენად არის ბოლო კითხვის ფისი. ხათო მოცემა შეხათაშორის 16 წლიდან 18 წლიდან 20 წლიდან პირველი შემთხვევა არის 21 პირველი არჩევნები იყო, როდესაც ვერ გატეხა პარტია. Arada დიდ რესურს ხარჯავს. ნიკა, მინდა აუცილებლად კითხო, ძალიან პოპულარულია ჩვენი ეთერი წლების წინ და ძალიან ხშირად მეორე დამატებით საქმელი მექნება დიანა. მე საზოგადოებას ცემ საკმარის პატი. პირველ რიგში ნაციონალური მოძრაობის ამორჩევას. არა, ვერა დავიტოვე გეუბნებით, რომ ვარ პარტიის თავმჯდომარე, რომელსაც საკუთარ ძალებში აქვს რწმენა და ვიცი რომ ჩემთან ერთად და მე პარტიასთან ერთად პარტია ბევრად უფრო ძლიერია, ვიდრე პარტია ჩემს გარეშე. ეხლა მე თუ მინდა ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, ოცნება ავახტინ, ავუხტინო, ხო? მაშინ სხვანაირად იქცევია, არა? მინდა კითხოთ ბოლოს აუცილებლად, ეს არის მე ვახსენე ჩვენი ეთერი, რომელსაც ძალიან ხშირად იხსენებენ წლების წინანდელი, როდესაც თქვენ აკრიტიკებდით კეზერაშულს, იმედზე ვნახე რამდენჯერმე ეს კომენტარი და მოკლედ ჩემს გადაცემაში არის. კი, ჩემს გადაცემაში იყო და ხშირად იხსენებენ ამ ეთერს, განსაკუთრებით როდესაც თქვენი Facebook Live-ის დროს თქვენ ახსენეთ, ეს ახსენით, რომ გაქვთ კომუნიკაცია კეზერაშულთან. ეს ამ ადამიანის მიმართ მე. პარტიაში არის ამ თემაზე, ანუ რამე 100-ა სხვადასხვაობა, რა. არ არის, ძალიან ბანალური ფრაზა არის. ყოველ შემთხვევაში ის ადამიანთან, ის ჯგუფი, რომელმაც ხრებით მოიტანეს ეს პარტია, არის მართლაც წარმოუდგენლად კარგი ხარისხის ურთიერთგაგება. რა თქმა უნდა, ცვლილებები იყო და ცვლილებები იქნება, ყველა დონეზე შესაძლებელია ცვლილებები მოხდეს, იმიტომ რომ შენ უნდა გაინტერესებს პოლიტიკა. ეს არ არის სამსახური, შესაძლოა ხალხს გიხდიან. ეს არის ბრძოლის ველი, სადაც შენ ძალდატანებით ვერ გაგაჩერდება, შენ დამსახურება კონდეს 10 წლის წინ ამ პარტიის წინაშე. მაგრამ დღეს შენ თუ შედეგს ვერ დებ და ახარ ეფექტური პარტიაში უნდა დარჩე, რა თქმა უნდა, მაგრამ ახალგაზრდა ადამიანს დაუთმო, ან უფრო ენერგიულ ადამიანს, იგი უფრო სწორად. მე დათო კეზერაშვილის მიმართ მქონდა და საჯაროთ მაგ ეს თქვენივე გადაცემაში თქვი ის რა თქვი, ასე თუ ისე სასიამოვნოდ მოვიხსენია, რბილოთ რო თქვა, ხომ? ციხიდან გამოსვლის შემდეგ დიახაც მე როდესაც კიევში ჩავედი მიხეილ სააკაშვილის ანახავად და მე ის ნანახი არ ყავდა მაშინ დაახლოებით 3 წლის განმავლობაში, თუ პასპორტი არ მქონდა, აი კიევიდან მე სხვა ქვეყანაში გადავფრინდი და შევხვდი ამ ადამიანს, დათო კეზერაშვილს, რომელთანაც შეხვედრა, რომ დიახაც რა თქმა უნდა, რომელთანაც შეხვედრა ჩემთვის ადვილი არ იყო ადამიანურად, მაგრამ მისთვის კიდევ უფრო რთული იყო, მე მქონდა კითხები მასთან დაკავშირებით, რასაც მივიღე მართაც დამაკმაყოფილებელი პასუხები, თუმცა ნათელი ჩემთვის მოფენილი იყო ამ საკითხის გარშემო, იმიტომ რომ უკვე ტელეკომპანია ფორმულა იყო დაფუძნებული და აშკარად ჩანდა, რომ ადამიანი მის თავის, ასე ვთქვათ, რესურს ახმარს, ნუ დემოკრატიული ძალების გასაძლიერებად და მედია მოკლედ რესურსის გასაძლიერებად ქვეყანაში დამოუკიდებელი მედიის. მაგრამ მივიღე პასუხები კითხებზე, რომელიც მივიღე, აღარ ვაპირებ და თქვი თექვას წარსულში, თუმცა დიახაც მე ვაპირებ ამ ადამიანთან თანამშრომლობას და არა მხოლოდ მასთან. ბიძინა ივანიშვილი იმდენად დიდი ბოროტება არის, არა როგორც უკვე აღმოჩნდა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ უკრაინისთვისაც და თავისუფლებისთვის, დიახაც მე ყველასთან ვაპირებ თანამშრომლობას და ის ნიაღვარი, რომელიც მათ შორის დათო კეზერაშვილის წინააღმდეგ ახლა ყალყურს ვადევნებთ, ხო, მიმდინარეობს. თქვენ ხარ გონეთ ეს შემთხვევით ხდება. ესეც ხო ხელოვნურა და რატო გეტყვით? არ არის აქ დასამალი. პარტნიორობა ნიშნავს, როდესაც ჩვენ ერთმანეთს ვაძლიერებთ და ბიძინა ივანიშვილი, როდესაც შენ პარტნიორდები სხვადასხვა ადამიანებთან და ეს წრე ფართოვდება, უფრო სუსტდება და შენ ძლიერდები და ბიძინა ივანიშვილის ეხა სურვილი არის, რომ ჩვენ რა თქმა უნდა წრე პარტნიორობის სხვა. ქალბატონ ინოს ველოდები სტუდიაში, ბოდიში, თმას წავართვით ცოტა დრო. მადლობა ნიკა, ძალიან დიდი მადლობა.